იცი რა, შედეგი არის ძალიან კატასტროფული. მარტის თვის შედეგი ამბობს, რომ ყველა სასურსათო ინფლაცია ამ ქვეყანაში იყო 7% ნახევარი. საქართველოს საწვავის ფასი გაიზარდა სადღაც ლარით. 30%-ით გაიზარდა დენის გადასახადი, იმ დენის გადასახადი, რომელიც მათ საარჩევნო კამპანიის გახსოვს კარგად ძალს, საარჩევნო კამპანიის მთავარი მესიჯი იყო 2012 წელს, რომ იმას გაანახევრებდნენ. ის ორჯერ არის გაზრდილი და ეხლა კიდევ 30%-ით გაიზარდა. საწვავის ფასი გაზრდილია, აბსოლუტურად ყველა სასურსათო პროდუქტზე ფასი გაზრდილია. აპრილის ბოლოს მე მარტივად შემიძლია პროგნოზირება იქიდან გამომდინარე რა ხდება საერთაშორისო თვალსაზრისით საწვავის ბაზარზე, ის გამოწვევები, რომელიც აი ამ ახალ გეოპოლიტიკურ ვითარებაში არის ირანში მიმდინარე სამხედრო მოქმედებების გამო, ამის შედეგი შემიძლია გავჭრიტო აპრილის ბოლოს აბსოლუტურად ყველაფრის ფასი გაიზრდება. რატო? იმიტომ რომ ტრანსპორტირება ჭირდება აბსოლუტურად ყველა სერვისს, აბსოლუტურად ყველა პროდუქტს, საწვავი არის ის მდგენელი, რომელიც ყველაფრის ფასს აძვირებს და ამას ემატება ის, რომ ელექტროენერგიის ფასი გაზრდეს 30%-ით. აი ეს კომბინაცია გარანტირებულად აპრილის ბოლოს გამოიწვევს იმ პროდუქტებზეც და იმ სერვისებზეც ფასის ზრდას, რომელიც ჯერ არ დაფიქსირებულა, მაგრამ ეხლა რასაც იბრძვიან ძირითადად ამ კომისიაზე კვერცხი იყო რატომღაცა ეს რაღაც ფუნდამენტური კვერცხი სიმბოლო გახდა ამ ხო, სიმბოლო გახდა კვერცხი ამ ამბის, აი ეს რაღაცა მართლა რეალობას მოწყვეტილი ადამიანები, არ მინდა რაღაცა დიდარი ადამიანისადმი რაღაცა ის დათესო, ხო, რა აგრესია, მაგრამ აქ ხო ამაზე არ არის ლაპარაკი. აქ არიან ადამიანები 7 კაცის ისეთი, რომელიც რა უკანასკნელი 15 წლის მანძილზე სასურსათო მაღაზიაში ხო ცხოვრებაში არასდროს არ არის ნამყოფი. ეს ბერეკაშვილი დარწმუნებული ვარ, რომ არც გაზეთის ფასი არ იცოდა, სანამ ეს კომისია დაიწყებოდა, არც რძის, არც პურის, რითიც საზრდოობს ეს საზოგადოება, არაფრის ფასი არ ეწოდინებოდა, იმიტომ რომ ეს კაცი მილიონს ხარჯავს მარტო იმაში, რომ ზედ ჩაიცვას რაღაცა ერთ წელიწადში მილიონს ხარჯავს. შესაბამისად, სხვა კატეგორიაში თამაშობს. ამ კაცმა ეხლა რას უნდა დააკლოს ფასი, როდესაც შეხედე ვაზნისენსკი იყო ყველა მიცის ისტორიიდან სტალინის ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა, რომელსაც აი ეს დაგეგმარებით ეკონომიკა შექმნა და ფასების რეგულირების სისტემა ეს გოსკომცენი მოიგონა. ეს კაცი იყო პროფესორი, ძალიან ესეთი ძლიერი მეცნიერი და იმის შექმნილმა სისტემამ დაანგრია საბჭოთა კავშირი, დაინგრა ფასების რეგულირების საკითხზე მათ შორის, ხო? ბევრ სხვა მდგენელთან ერთად. და ეს ხალხი, რომელსაც მართლა აი ამბანის ყველა ასასაცნობა არ შეუძლია, როგორ მოახერხებს სტალინის ეპოქის მოდელით რაიმის შეცვლას, ეს ახ სასაცილოდ არავის არ ყოფნის. რეალობა არის მარტივი, კიდევ ერთხელ ვამბობ. კვერცხიდან რო დავიწყო, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია კოცებისთვის. კვერცხზე პირდაპირ თქვა მეფრინველეობის ასოციაციამ, აი ეს კაცი გამოვიდა და თქვა რომ რა ვერაფერს ვერ ვიზამთ, დენი გაძვირდა, საწვავი გაძვირდა და კვერცხის ფასიც გაძვირდებაო, ისე მარტში უკვე გაძვირებულია 5%-ით. ანუ ჩვენ მივიღეთ რა სინამდვილეში, რაც ყოველთვის მიიღებ, როდესაც ეხები რეალურ პრობლემას და ამ რეალურ პრობლემას გინდა უპასუხო ტოტალური ფარსით, აი ამ რაღაცა მართლა საზიზღარი მოდელით პროპაგანდის, რომელიც მათ შეიმუშავეს. ამით შეიძლება ადამიანები მოატყო, არ ვიცი რაღაცა გლობალური ომის პარტიაზე. მაგრამ იმაზე როგორ შეიძლება ამით ადამიანები მოატყო, რასაც ყოველ დღე დილას საღამოს ადამიანი შედის მაღაზიაში ყიდულობს ხედავს. შეიძლება ეხლა ქართულ მოსმებამ ფარა დაიფაროს ირანის კრიზისი და ყველაფერი მთელი ისრები გადაიტანოს იქით, რომ აი რა ვქნათ, საწვავის კრიზისია, ყველაფერი ძვირდება, ამიტომ ვერაფერს ვერ ვშვებით ჩვენ. და ირანი იყოს მათთვის მაშველი რგოლი, ასე ვთქვათ, ის კრიზისი. რა თქმა უნდა, მაგას იზამს ზაალ და უკვე დაიწყეს იქ რამოდენიმე უცნობი დეპუტატი დღეს უკვე ამბობდა, რომ ფასების კომისია არაფრის კავშირში არ არისო და აგაშენა ღმერთმა, არ ვიცი რა ქვია ეს გუბერნატორი იყო ის კაცი მანამდე იმერეთის შალამბერიძე მე მგონი, აგაშენა ღმერთმა ამას ვამბობდით დასაწყისში, რომ ჩვენი ეკონომიკის მასშტაბის ქვეყანა, რომელსაც აბსოლუტურად ყველა სასურსათო პროდუქტზე დამოკიდებული არის იმპორტზე. აბსოლუტურად ყველა სასურსათო პროდუქტზე. ამ ქვეყანაში სასურსათო პროდუქტი არ არის, რომელიც იმპორტით არ შემოდის და მათ შორის ძალიან ბევრი პროდუქტია, რომელიც 100%-ით ფაქტიურად იმპორტზეა დამოკიდებული. რომ ასეთ ქვეყანაში, რომელიც გლობალურ ბაზარზე ხარ დამოკიდებული და გლობალური ბაზრის ცვლილებებზე, მათ შორის იმაზე მეზობელ ქვეყნებში რა მოხდება, ხო? იმიტომ რომ ბადრიჯანი, ნიორი, ხახვი შემოგვაქვს ირანიდან, თურქეთიდან, პამიდორი ასე შემდეგ. იქ რა მოხდება, რა მოუვა ეკონომიკას, პირდაპირ გავლენა აქვს. ამიტომ ვამბობდით დასაწყისშივე, რომ სრული ბოდიშით ამ გამწვინს იდიოტიზმია ამის გაკეთება. ანუ აბსოლუტურად რეალობას არის აცდენილი ის, რომ წილოსანი ბერეკაშვილი და კიდევ ვიღაც გაურკვეველი ხალხი დაждდებიან სერიოზული სახეებით, რაც მთავარია და დაიწყებენ იმაზე ლაპარაკს კვერცხი როც უნდა დადოს ქათამმა. რომ ეს ფასებს არ უშველის რეალურ ეკონომიკაში, გლობალურ ეკონომიკაში, რა ვიცი ხა ამას ვეუბნებოდით პირველივე დღიდან. მაგრამ ეხა ხო, მათ გონიათ რომ ყველაფერი შეიძლება რომ გააჭამონ ბოდიშით ამ გამოთქმისთვის ქართულ საზოგადოებას, მაგრამ ხალხი ხო ხედავს. ხალხი ხო ხედავს ამათ გამალებულ რაღაცა ისტერიულ პროპაგანდას რამოდენიმე თვის წინ, რომელიც თქვა რომ აი ხა ჩვენ ყველაფერს დავრეგულირებთ და ხალხი ხო ხედავს შედეგს. ხალხმა ხო ნახა წინა კვირას ზალ, აი ამ დროს, წინა სამშაბათს, ოთხშაბათს, როდესაც ხალხი გავიდა საკიდლებზე, იმის რომ აღდგომის სუფრა ცარიელი არ ქონდა. ხო ყველამ დაინახა. აი რომ შეიძლება ყოველდღიურობაში ვინც ვერ ამჩნევდეს. აბსოლუტურად ყველაფრის ფასი გაძვირებულია. გამორიცხავთ რომ აპრილის ბოლოს ისევ ბიზნესზე გახორციელდეს წრეხი. უნდა მეთქვა. იმიტომ რომ ფაქტია რომ კიდევ დაუბრუნდებით ჩემს პირველ კითხვას, რაღაცა უნდა დადოს ამ კომისიამ. ესე უბრალოდ ხო ვერ იტყვიან ბოდიში ვერაფერს გავაკეთე და დავიშალეთო. უნდა თქვან რომ აი ამის და ამის გამო არის ფასები მაღალი. და ხო არ წავა მთელი წნეხი ისევ ბიზნესზე რომ მათ დაწიონ ფასები, იმიტომ რომ გადასახადების შემცირებას არ გეგმავენ, არც აქციზის გაუქმებას გეგმავენ. სადღაც უნდა ნახონ გამოსავალი და ეს გამოსავალი ბიზნესია ისევ. რა თქმა უნდა ეგ იქნება ბოლო წერტილი, მაგითკენ მივდიოდი, ანუ შეხედე განჭვრეტადი დღეს, აი ნორმალური ადამიანების განჭვრეტადი არის რომ საწვავის და დენის ფასის ზრდა ამ თვის დასაწყისში, ამ თვის ბოლოს უნდა გამოიწვიოს სხვა პროდუქტებზე ფასის ზრდა ამ თვის ბოლოს და შემდეგი თვის ბოლოს, მაისის ბოლოს გამოიწვიოს ყველა სერვისზე და პროდუქტზე ფასის ზრდა. ეს განჭვრეტადია. მაგრამ ეხლა სხვა რა უნდა მოხდეს გარდა იმისა, რომ მდინარაძის სუსი, როგორც დაიწყო მთელი ეს პროცესი, ისევ შევა კომპანიებში, სადისტრიბუციოებში და არ ვიცი რაღაცა წნეხით ადამიანების დაშინებით, შეშინებით, არ ვიცი, უამრავი მეთოდით, არა ეკონომიკური და არა ნორმალური, ამ მეთოდებით შეეცადონ რომ ბიზნესს რაღაცა წნეხი გააჩინონ და დროებით ეს ეფექტი, მაგრამ ფაქტიურად შეუძლებელია რომ რაიმე დიდმასშტაბიანი ან გრძელვადიანი შეკავება მოხდეს ამით. ანუ ხო ხვდებით, ესენი არიან ხალხი, აქვე ვიტყვი, აი რომ ნახოთ არაკომპეტენტურობის და კორუფციაში გასვლის მასშტაბი რა შედეგამდე მიგვიყვანს ამ საკითხშიც, ხო? ესენი არიან ხალხი ზაალ, რომელსაც 60 მილიარდი აქვს ჩასხმული სოფლის მეურნეობაში. სოფლის მეურნეობაში საქართველოს 60 მილიარდი ლარი აქვს ჩასხმული. ამ პერიოდში, 10 წლის პერიოდში, ამ 10 წლის მანძილზე არც სოფლის მეურნეობის პროდუქტიულობა არ გაზრდილა ამ ქვეყანაში, არც რომელიმე პროდუქტზე ფასი არ დაკლებულა, იმიტომ რომ ადგილობრივი წარმოებისაა და არც ერთი მდგენელი, არც ერთი პუნქტი იმპორტის ამ ქვეყანაში არ გაუქმებულა პირიქით, დაემატა. ანუ სრული კრახი განიცადა მათმა დაფინანსებამ ქართული სოფლის მეურნეობის სხვადასხვა პროგრამებით, რომელიც ძირითადად კორუფციაში წავიდა. ამიტომ ამ ხალხისგან ელოდო, რომ რაღაცა შედეგს დადებს ეხა და ფასებს შეცვლის, როდესაც აი ყველაფერი ხელის გულზე არის, აბსურდია და თან განჭვრეტადიც კი არ არის ის რა მოხდება უახლოეს მომავალში, მაგალითად ირანში, ანუ ეს სავაჭრო გზები იქნებ და ისევ დახშული იქნება თუ არა, აი ამ შემთხვევაში ცალსახად ერთადერთი გზა რჩებათ ბიზნესზე წნეხის, მაგრამ აქვე მინდა უთხრა ქართულ საზოგადოებას, რომ განსხვავება დაინახოს. რა გააიაფებდა მართლა პროდუქტს, ხო? ეს ვერ გააიაფებს, ეს რაღაცა გაურკვეველი ხალხი, რომელიც ტუქსავს ბიზნესმენებს და მერე იქიდან გამოდის და ლაპარაკობს რაღაც ფარმაცევტული ქარხანა უნდა ააშენოს, სახელმწიფო ბანკი არ გამოვიდა და ეხლა ქარხანა უნდა ააშენოს. ეს ხალხი, აი ეს ადამიანები ამას ვერ შეცვლის. მაგრამ ამ ვითარებას შეცვლიდა მაგალითად ის, რომ საქართველოში იყოს დღეს ანაკლიის პორტი. საქართველოში იყოს ის მაღალი გამტარობის უმნიშვნელოვანესი კარიბჭე, რომელიც შუადერეფანს შექმნიდა და დღეს შუადერეფანი არის ყველა მხრიდან აუცილებელი, ხო? ჩრდილოეთით არის უკრაინაზე რუსეთის აგრესია, სამხრეთში ხდება ის, რაც ხდება ირანში და შუადერეფანი მოქმედი, ძლიერი დღეს სავაჭრო გამტარი უნდა იყოს და ეს შეცვლიდა კი ვითარებას, როგორც ფასების, ისე შემოსავლის ამ ქვეყანაში და ეს შეეხება აბსოლუტურად ყველა ოჯახს. მაგრამ ეს შესაძლებლობა დაგვაკარგინა ივანიშვილის რუსეთზე, მოსკოვზე ჩამოკიდებულმა საგარეო პოლიტიკამ და მივიღეთ აი ამის მაგივრად, მივიღეთ ვიღაცა იმისა რა ქვია, ცხრილსახოც ჩაფენილი მილიონერი, რომელიც ამბობს, რომ პატივისცემით მოვეკიდოთ მის შრომას და აქედან მინდა უთხრა ამ ბერეკაშვილს, რა პატივისცემით უნდა მოვეკიდოთ შრომას ადამიანების, რომლებიც სერიოზულად კვირეების მანძილზე კვერცხი როდის უნდა დადოს ქათამა, იმას განიხილავდა და სერიოზული სახით იჯდა. ამ რა პატივი უნდა ვცეთ ამ ხალხს? მე განათლებით ეკონომისტი არა ვარ, მაგრამ ყურადღებით უსმენ ეკონომისტებს და მათ შეფასებებს და შემიძლია გარკვეული დასკვნები გამოვიტანო. ასევე ძალიან ყურადღებით უსმენდი მე იმ ბიზნესის წარმომადგენლებს, რომლებიც დაბარებული ყავდათ კომისიაზე და მათ ესაუბრებოდნენ. არ ამგონია რომ ბიზნესი ესე მარტივად დათანხმდეს იმ წნეხს, რომელიც შესაძლოა მათზე გახორციელდეს. ყოველთვის ამის ნიშნები ჩანდა ამ კომისიის ხდომაზე. მეორე საკითხია ის ბერკეტი, რომელიც თავად სახელმწიფოს გააჩნია, ანუ ფასების კორექტირებისთვის. ეს ბერკეტი მათ ხელში არის და ბიზნესიდან მე ყველაზე ხშირად სწორედ ეს მესმოდა, რომ ჩვენგან კი ნუ ითხოვთ ფასები დაწევას, გადასახადებში დაგვეხმარეთ და ფასები ავტომატურად დაიწევს. რატომ არ მიდის ამ მიმართულებით ქართული ოცნება, როდესაც შეუძლია რომ გადასახადებით დაწევით რაღაც ტვირთი შეამსუბუქოს? კი ბატონო, ძალიან სწორი შენიშვნა და მნიშვნელოვანი კითხვა არის. ცალსახად შეუძლია დღეს იმოქმედოს ფასებზე ქართულ ოცნებას იმ ბერკეტებით, რომელიც აბსოლუტურად ლეგალურად, აბსოლუტურად ესეთ ლოგიკის ფარგლებში არის მის ხელში. მაგალითად, როდესაც არის საწვავის კრიზისი, აი ეხა მოიქცეს ისე, როგორც მოიქცა უნგრეთის ხელისუფლება, პოლონეთის ხელისუფლება, სამხრეთ კორეის ხელისუფლება, ჩეხეთის ხელისუფლება, უმრავლესობა ქვეყნების, რომელშიც ავსტრალიის ხელისუფლება, ახალი ზელანდიის, სადაც ყველგან საწვავის ფასი გაიზარდა, ამ ქვეყნების უმრავლესობამ მიმართა ორიდან ერთ-ერთ ხერხს. ან დროებით ზედა ზღვარი დაუწესა ფასებს და მოსახლეობაზე ეს არ გადაიტანა, ან აქციზი ან გააუქმა, ან შეამცირა დროებით. არის ისეთ ქვეყნები, როგორც არის მაგალითად ინდოეთი, რომელსაც სახელმწიფო კომპანიებს პირდაპირ უთხრა, რომ ფასს ვერ გაზრდიდნენ ამ ნიშნული ზევით. ანუ ყველამ რაღაცა გამოსავალი იპოვა, იმიტომ რომ ყველა ხედავს ამ კრიზისის გავლენას, ყველა ხედავს ამ კრიზისის განგრძობადობასაც. ანუ ის რომ შეიძლება ხვალ ხელი მოეწეროს რაღაც შეთანხმებას ირანში, შეერთებული შტატების ადმინისტრაციასა და ირანს შორის, ეს ეკონომიკაზე მყისერად არ აისახება, ეს ყველას უნდა ესმოდეს, რომ ამას კუდის მოქნევის ეფექტი, რაც აი ამ კონფლიქტს ჰქონდა, საკმაოდ დიდი ხანი გაგრძელდება და ამას აუცილებლად ჭირდება ჩარევა. აი ეს ბერკეტები აქვს სახელმწიფოს. დღესვე შეუძლია 2017 წელს რო გააორმაგა აქციზის გადასახადი და მაშინ ამით საწვავის ფასი რო გაზარდა, დღეს ეს ვითარება რო არის და საქართველოს მოქალაქეების ჯიბეს ამ ხელა წნეხი დააწובה უკვე ხო რაღაცა 30 თეთრიდან ლარამდე სხვადასხვა კატეგორიის ბენზინი აი ამ მასშტაბში არის გაზრდილი. აი ამისთვის შეუძლია რომ გააუქმოს აქციზის გადასახადი დროებითი ეფექტის. აქციზის გადასახადთან ერთად ბიზნესმენები ასევე საუბრობდნენ, რომ აი კონკრეტულ პროდუქტებზე, მაგალითად რომელიც პირველადი მოხმარების პროდუქტი არის, ეს ბურღულეული იქნება, მაკარონი იქნება, თუ რაღაცა, იქაც რო შემცირდეს გადასახადი, ან დღეგე მოიხსნას სიტყვაზე, ხომ? ეს უკვე ის საშუალებას მისცემს, რომ 20%-ით მინიმუმ გაიავ პროდუქტს. კი ბატონო, ცურავი დღეგე ერთწოდებული, ანუ დღეგე მაგალითად ხორც პროდუქტებზე, ისე როგორც არის საფრანგეთში, დანარჩენ ყველაფერზე არის 18%, ხორც პროდუქტებზე არის 5%-ის ფარგლი. ანუ რეალურად ბერკეტები სახელმწიფოს ხელშია. რა თქმა უნდა, შეხედეთ, ზალ, ცოცხალ ეკონომიკაში ამას ნამდვილად არ ჭირდება არავის ჩვენ მაყურებლის ეკონომისტობა, ცოცხალ პროცესში, გლობალურ ეკონომიკურ ჯაჭვში, როდესაც ჩვენი ქვეყანა არ არის იზოლირებული ჩრდილოეთ კორეასავით, არა რაღაცა ილუზიებში, როგორც იყო საბჭოთა კავშირი დაგეგმარებულ ეკონომიკაში იცხოვს, ანუ ნორმალური ცივილიზებული ქვეყანა და არის საერთაშორისო ჯაჭვში, თან არ არის ინდუსტრიული ქვეყანა, ხო? ჩვენ არა ვართ ინდუსტრიული სახელმწიფო. ჩვენ არ ვაწარმოებთ რაღაცებს, ბევრ რამეს არ თითქმის არაფერს არ ვაწარმოებთ სამწუხაროდ. ასეთ ვითარებაში, ხო? სახელმწიფოს ერთადერთი ბერკეტი აქვს, არა რაღაცა იმის გაცოცხლება რა გოსცენკომის, არამედ გადასახადებით ლავირება, დროებით რაღაცა გადასახადების შემცირება, გაუქმება, უკან დაბრუნება გარკვეული ბენეფიტების, ანუ ბიზნესთან რეალურად მუშაობა. არა შევარდნა იქ ვიღაცა შავი მიანი, მანქანებიანი ტიპების და შეშინება და თითის ქნევა, რომ ეხა ყოფას გიტირებთ, თუ ფასებს არ დაუწევთ და მერე წილოსანი, რომელსაც მართლა ამბანის ყველა ასურს ვერ ცნობს, რაღაც თითის ქნევით ტუქსავს ფარმაცევტული კომპანიის ერთ-ერთ დირექტორს, აი ეს მასკარადი, სამარცხვინო მართლა ქვეყანაში, რომელშიც 800,000 პენსიონერი არის და ითვლება, რომ ევროკავშირის მასშტაბით ყველაზე დაბალი პენსია გვაქვს, რომელიც 20%-ს ფარავს ზაალ დანახარჯების. ამ ქვეყანაში აი იმას არ აკეთებდა, რაც გასაკეთებელი და სერიოზულად ლაპარაკობდა. და რა ხდება იმ ქვეყანაში, სადაც პენსიონერების შემოსავლის 20%-ს ფარავს მარტო პენსია? დღეს სხვა თემაა, მაგრამ აუცილებლად უნდა გკითხოთ ამ თემაზეც. დღეს გავიგეთ, რომ ხვალიდან უკვე აბასთუმნის ცა იკეტება მთლიანად იხურება ოფიციალური ინფორმაციით. ეს ვითომ ჭირდება ობსერვატორიას, რომ დაკვირვებისას ხელი არ შეეშალოთ ვარსკვლავებზე, მაგრამ ნაკლებად დამაჯერებელია ეს ინფორმაცია, რეალურად ვის ჭირდება და რაში ჭირდება, ალბათ რთული გამოსაცნობი არ არის. თან როგორც ირკვევა, არეალი, ანუ ამ აკრძალვის თბილისზე დიდია. ანუ აბასთუმანში გადაწყვიტეს, რომ 4 თბილისის ხელა გეოგრაფიული ტერიტორია ჩაკეტონ, სადაც გადის უმნიშვნელოვანესი საერთაშორისო ტრასები, სადაც თვითმფრინავები დაფრინავენ. ეს რა არის, რასთან გვაქვს საქმე თაზო? აქ მგონია, რომ გვაქვს ძალიან ისეთ კლასიკურ ამბავთან საქმე. ჩაუშესკუ, ვინც არის ახალგაზრდა თაობამ, რუმინეთს ყავდა ასეთი საბჭოთა დიქტატორი, კომუნისტი დიქტატორი, რომელსაც ნახევარი ბუქარესტის ცენტრი მიწასთან გაასწორა, რომ იქ აეშენებინა გიგანტური პარლამენტის სასახლე. ნუ აი ეს კატასტროფა, აი ფანტასტიკის ჟანრი იყო, რომ დიქტატორი, ერთპიროვნული დიქტატორი იყო ეს კაცი, მთელი ცხოვრება ესე მართავდა, სანამ არ დახვრიტეს მის მეუღლესთან ერთად და პარლამენტს აუშენა გიგანტური შენობა, ხო, რა სჭირდებოდა პარლამენტი. აი ამ დონის სიგიჟეში ვართ და ეს უნდა გვესმოდეს. ეს არის გარდაუვალი. ავტოკრატიაში, როდესაც აი ეს დახირებულ ბერიკაცს, რომელსაც თავის შიშები აქვს, თავისი უაზრო ფიქრები აქვს, რომელიც არ არის რეალობას მოწყვეტილი ადამიანი არის და რაღაცა ფობიები აქვს და რაღაცა პრობლემები აქვს, და ერთის მხრივ ეს და მეორეს მხრივ, იმიტომ რომ შეუძლია. იმიტომ რომ ყველაფრის უფლება აქვს და ყველაფერი შეუძლია, თავის სახლის გარშემო დაკეტავს ცას იმამდე გალაქტიკის ცაუწვენელად, ხო, ლაპარაკე რომ მაყურებელმა რო იცოდეს, აბასთუმნის თავზე გადის ორი საერთაშორისო ტრასა. კი, დიდი, რომელთაც სარგებლობენ ათეულობით თვითმფრინავები. ეს არის სატრანზიტო თვითმფრინავები, საიდანაც საქართველო ფულს იღებს ამ საერთაშორისო ტრასებით. ამას ფრინავები ეძახიან ციდან ჩამოვარდნილ ფულს. და ზუსტად ასე არის, არაფერში ქვეყანა იღებს ფულს, მხოლოდ იმიტომ რომ უთმობს შენ ტრასას და ამ ტრასებს პრაქტიკულად ეხლა კეტავენ და ფულზეც უარს ამბობენ, ხო? და ვინმეს რო ესმოდეს ეს რაღაცა უღელტეხილის გადაკვეთასავით, კი არა, კი არა, ტრიალებს ტრასაა, სწორია ყოველთვის. ანუ იქ ნიშნავს, რომ როდესაც 50 კილომეტრიან რადიუსს უკეტავ და ყველა შეუძლია შეამოწმოს ის ტრასები შუაში გადის ფაქტიურად, ეგ ნიშნავს იმას, რომ ანუ იმან უნდა სხვა გზა იპოვოს და ეგ სხვა გზის პოვნა ის კი არა, რომ ამას შემოუფრენს გარშემო, სხვა გზის პოვნა სხვა ქვეყანაზე გაივლის. უბრალოდ აღარ იზამს იმას, რომ აქ აი რაღაცა ვიღაც და სირცხვილია, სამარცხვინო ამბავი არის. რატო რო იკითხავენ და ეხლა მე და თქვენზე გამწვალ ცოტა ამ სამში გარკვეულ კაცს რო ეტყვიან, რომ იმიტომ რომ სანამ მოვიდოთ სხვა შორის დაურეკე ერთ ჩემ მეგობარს, ვინც არის ასტრონომი და ნუ სიგიჟეა ოფიციალური, არაფერი არ ჭირდება თანამედროვე ტელესკოპებს ის რომ იქ რაღაცა ისა ცა გაუწმინდო თავზე და მეორე ილია უნისაა სხვათა შორის ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის კვლევითი ინსტიტუტი არის ის ობსერვატორია. ფაქტიურად აღარ უშვებს იქ არავის. არ უშვებს უბრალოდ. იქ მეცნიერული სამუშაო წესერად აღარ ბიდის. ამიტომ რა თქმა უნდა ეს ტყუილია, რა თქმა უნდა ეს არის ბიძინა ივანიშვილის ახირება. რატო? აი გაუჩნდება ჩვენ მაყურებელს კითხვა, იმიტომ რომ მას ეს შეუძლია და სანამ აი რაღაცები შეუძლია, იქამდე ასე გააკეთებს და სამწუხაროდ, რაც უფრო ღრმად შევალთ აი ამ ავტოკრატიულ დიქტატორულ რეჟიმში, ასეთი ოდიოზური ქმედებები და აქტები გახშირდება და იმედი მაქვს, რომ ქართული ხალხის გამოფხიზლებაში ეგ თავის როლს შეასრულებს. გამოფხიზლება ჭირდება დიდ ერთ მუშტად შეკრა, ჩვენ ვნახეთ უნგრეთის მაგალითი, რომ გაერთიანებას, საზოგადოების, არა რაღაცა პოლიტიკურ კონფიგურაციებს, არამედ საზოგადოების გაერთიანებას და თქმას, რომ აღარ შეგვიძლია, აღარ გვინდა და აი ამ პროცესის სწორად წარმართვას შეუძლია, რომ არჩევნებით შეცვალოს ხელისუფლება ისეთ რთულ საარჩევნო რეჟიმში, როგორც უნგრეთში არის. ვინმეს თუ გონია ამ ქვეყანაში სხვა შორის ძალიან მნიშვნელოვანი ამაზე ლაპარაკი, რომ უნგრეთის საარჩევნო სისტემა, უნგრეთის მედია ლანდშაფტი, ის სისტემა, რომელიც ორბანმა თავის გარშემო შეიქმნა, ძალიან მძიმეა და რაღაც ასპექტებში ბევრად უფრო მძიმე ვიდრე ქართული ოცნების. გაგახსენებთ, რომ მან მოიგონა ეს რუსული კანონი პირველმა, ამიტომ ამ სისტემას საზოგადოება როდესაც დაუპირისპირდა ერთიანად და არჩევნებით დამარცხდა. ამის იმედი მაქვს და ამაში 100%-იანი დარწმუნებული ვარ ჩვენ შემთხვევაში. მადლობა თამაზ.